კვლავ პოლიტიკური განხილვის თემა ბიძნაევანიშვილის სიტყვით გამოსვლა, რასაც ოპოზიცია კრიტიკულად აფასებს და ანტისახელმწიფოებრივს უწოდებს. მათი თქმით, კონკრეტული განცხადებით ბიძნაევანიშვილმა შეურაცხყოფა მიაყენა საქართველოს დამოუკიდებლობის სულისკვეთებას. მართული გუნდი კი განმარტავს, რომ ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის საკითხი უმნიშვნელოვანესია და ნაციონალურ მომოძრაობამ მიზანმიმართულად დაამახინჯა ივანიშვილის სიტყვები. უმრავლესობის წევრები ამბობენ, რომ ტერიტორიული მთლიანობის დაბრუნება იქ ყოფილ მოსახლეობის გარეშე მიუღებელია. ბიძინა ივანიშვილის განცხადება გორში იყო ერთ-ერთი ყველაზე სამარცხვინო, ყველაზე ამაზრზელი მოღალატეობრივი განცხადება, რომელიც მან გააკეთა. რას ეუბნება ჩვენი ეროვნული გმირების ოჯახებს, მათ მეუღლეებს, დედებს, შვილებს, რომ მათ ჩვენ ყველამ ბოდიში უნდა მოვიხადოთ მტრის წინაშე, საქართველოს მტრის წინაშე ბოდიშს არიხდის. შეუძლებელია რეინტეგრაციის პროცესის გარეშე, ორმხრივი პროცესის გარეშე, ორმხრივი, ასე ვთქვათ, ბოდიშის თვალსაზრისით, რაც იყო ნათქვამი, ეს სამხრივი ხო არ არის, არის ორმხრივი პროცესი, მაგრამ ჩვენ საერთო გამაერთიანებელი ჩვენ აფხაზებთან და ოსმალებთან რა უნდა გქონდეს, რითაც უნდა დავიწყოთ ეს პროცესი? ხო ჩვენ საერთო მკაფიო პოზიცია უნდა გქონდეს, რომ ჩვენ ერთმანეთს კი არ უპირისპირდებით, ან დავუპირისპირდით წარსულში. ჩვენ დაგვაპირისპირა სწორედ ოკუპანტმა სახელმწიფომ და აი ამ გამაერთიანებელი ერთობლივი პოზიციით უნდა დავიწყოთ ეს რეინტეგრაციის პროცესი. ქართულ შემი და მესმის დაპირებები ოპოზიციის დაპატიმრებასთან დაკავშირებით და აწუხელიძის ყველებისთვის ბოდიშის მოხდასთან აკავშირებით. ეს არის შეურაცხყოფა ჩვენი ერის და ეს არც გაერთიანებას უწყობს ხელს, არამედ პირიქით მიმართულია სწორედ კრემლის ყურის მოსასმენად, კრემლის სასიამოვნოდ. ძალიან სწორად ვიდიან ჩემი აზრით, რითაც შეუძლიათ ეხმარებიან ოპოზიციას, რა ცდილობენ, გააფუჭონ საკუთარი საქმე. უბრალოდ მეორეს ხრი ოპოზიციის იმედად დგანენ, ისინი ეხმარებიან, რომ ამდენი შეცდომა ეპატიოთ. თორე ჩემი აზრით ყველა გამოსვლა, ყველა დაპირება, ყველა რეგიონში ჩასვლა გაჯერებული იყო იმ შეცდომებით, რომელიც წესით ხელისუფლებას არ უნდა აწყობდეს. მათი არც ერთი დაპირება არ მუშაობს. ოპოზიცია, მისი მედია, NGO-ები შეხმათკბილებულად პროპაგანდისტულ ტალღებს აწყობენ იმისთვის, რომ ადამიანების ემოციებზე ითამაშონ. არა მხოლოდ ომში დაღუპული ან მონაწილეების ოჯახის წევრებზე, ჩვეულებრივ მორიგით მოქალაქეების ემოციებზე ითამაშონ. აღრიონ ერთმანეთში ომის დამნაშავე და ოსი ხალხი. თუ რა არის გამოსავალი? რა ოს ხალხს ეძახით დამნაშავეებს? ანუ ოს ხალხთან ჩვენ არ გვაქვს სალაპარაკო არაფერი, თქვენი აზრით? ჩვენ არ გვაქვს საერთო ჭრილობები ოს ხალხთან ერთად, რომელზეც უნდა ვისაუბროთ? შერიგების მინისტრი არსებობს და სამინისტრის პორტფელი არსებობს. რატომ არის ეს ყველაფერი? თუ შესარიგებელი არაფერი არ აქვს და შერიგება როდის არის საჭირო? როდესაც საჭირო არის ერთმანეთთან საუბარი, ჭრილობებზე საუბარი, სადაც საჭირო არის იქ სინანული, სადაც საჭირო არის ურთიერთშენდობა. კიდევ ერთი ილუსტრაცია იყო ჩვენი რადიკალების და თვალსაჩინოა, რომ მათი მიზანი არ არის ამ ქვეყანაში არც მშვიდობა და არც კონფლიქტების შერიგებით და მშვიდობით მოგვარება არ შედის მათ პოლიტიკაში. გაცხადებული პოლიტიკა ჩვენი სახელმწიფო უკვე წლებია, რომ არანაირი ომი და კონფლიქტი ჩვენ კვლავ არ გსურს, ჩვენ ოს და აფხაზ დებთან და ძმებთან.